რუსეთის მდგომარეობას რა ქვია დღეს? მდგომარეობა, სადაც ქუჩაში აი ზედმეტი სიტყვისთვის ადამიანებს აკავებენ, სადაც აღარ არსებობს ფაქტობრივად ინფორმაციის მიღების, რეალური ინფორმაციის მიღების წყაროები, სადაც iPhone-ებს ამტრევენ ქუჩებში ხომ პროპაგანდის შედეგად, თუმცა სადაც არსებობს საზოგადოების ის ნაწილი, ვინც პუტინს ეუბნება სუნცირე არაომს, ხომ? აი რუსეთის დღევანდელი მდგომარეობა, რა მდგომარეობამდეც მისმა პრეზიდენტმა ეს ქვეყანა მიიყვანა. Რა ქვია, როგორ დაახასიათებდით აი ამ სახელმწიფოს დღეს? Man miqvana tavisi kveqana. Chven gvaqs eseti khumoba. Putin unichtozhil. Putin ma ganadgura. Stranu, v kotoroy zhivot 140 milioni adamoni chorobs imisats, rom aego bravari. Bravari aris Tbilisi mtskheta, rogorc ari eseti adgili, amis gulistvis, amis sanatsvot ganadgura. Kievis shemogarania bravari da aes ga Так, тавис, ქვეყანას ამას ქვია სრული კატასტროფა, ჰუმანიტარული კატასტროფა. Ის მხოლოდ ახლა იწყება ეს კატასტროფა და ალბათ უნდა ავხსნათ თუ რატომ. Საქმე იმაში რომ თანამედროვე რუსეთი არ არის საბჭოთა კავშირი. Საბჭოთა კავშირი იყო ავთარქია, რასაც ეწოდება. Ანუ ის ცხოვრობდა კარგად დაყენებულ სიღარიბეში, მაგრამ საკუთარი წარმოების, საკუთარი კოსტუმების, საკუთარი ტიპები, ყველაფერი საკუთარი კონდა. Თანამედროვე რუსეთი არის ღრმად ინკორპორირებული ქვეყანა დასავლეთის ტექნოლოგიებში. Aravin arabi da rusechi. Ну, например, ну я не знаю. Марвиці магаліцат. Зубные протезы. Кбилис протезები შექმნას წარმოებას. Ну, ყველა кбилис протези. Всё, что необходимо. Ყველაფერი რაც кбилис აკუმულატ არის, აუცილებელი, ყველაფერი გერმანულია. Это только один пример. Ეს ერთი მაგალითია. Ყველაფერი აბსოლუტ მოტორები, ავიაციო ძრავები. Фундац რუსული ავიაციური ძრავი. Маши, დასავლეთის წარმოების დეტალებია ჩახენებული და ეს რიგები IKEA-ში. McDonald's და ახლა ეს შეუძლებლობა 10000 დოლარზე მეტის გამოტანის ამ უხედავს ევროპაში 100000 დოლარი გადადებული. Ეს არის საშინელი ჰუმანიტარული კატასტროფის დასაწყისი, რომელიც მოვლის რუსეთის ფედერაციას. Ამასთან იმ შემთხვევაში კი თუ პუტინი დღეს თავის თანამდებობას დატოვებს, სანქციები არ მოიხსნება. ეს სანქციები მოდით პირდაპირ ვთქვათ, ისინი მიმართულია სრულ დესტრუქციაზე რუსეთის სამხედრო მანქანისა და რუსეთის ეკონომიკის, სამხედრო ეკონომიკისა. Ასეთი სანქციები ისინი არ არჩევს კარგს და ცუდ ადამიანებს. Ვინ უჭერდა მხარს პუტინს, ვინ არ უჭერდა მხარს? Და აქედან გამომდინარე, ჩვენ მხოლოდ ვიწყებთ იმის ხილვას, იმ საშინელების ხილვას, რომელიც მოხდება რუსეთში მაშინ, როდესაც არაფერი აღარ ივლის, აღარაფერი აღარ იფრენს და კიდე კითხვა არის, წალი ექნება თუ არა ხალხ სახლში. Რადგან ის ტომბოები, რომლებიც ქაჩავენ წყალს და უშოთ საკაჩს საკურებს, ესეც გერმანიის წარმოების არის და თავისი ქარხნები არ აქვთ, ის მაგრიდულობდა გერმანიაში რასაჭირო იყო საკუთარი ქარხნების აგება, როდესაც იაფად კარგი ტომბოს ყიდვა შესაძლებელი იყო გერმანიაში. Რა თქმა უნდა, რუსული პროპაგანდა ამბობს, რომ ყველაფერი ჩინეთში ვიყიდით. Კი ბატონო, წარმატებები, უსურვოთ, ეს არის კატასტროფა, რაც ხდება. Гуманитарная катастрофа. Ай, მაგალითად შედეგები, რომელიც ჯერ კიდევ წინ არის, ხომ, რუსული საზოგადოების მხრიდან, მოქალაქეების მხრიდან, რომ გააპროტესტონ ის, რაც მათ ელით სამომავლოდ, ხა ცოტა ხნის წინ ხორბლის კარგ მოსავალზე საუბრობდა პუტინი. Ამ თავრობის ხდომაზე ამის იმედი აქვს, რომ კარგი მოსავალი იქნება მომავალი წლისთვის და არ დაშჭირდება სანქციებთან არაფერი ძალისხმევა, განსაკუთრებული რომ სანქციებს გაუმკლავდეს. Ай, პროცესში თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? ბუნებრივია თქვენ იმდენი წყარო ყავთ რუსულ სახელმწიფო წრეებშიც ალბათ, და ჩვენ არ ყავს. Რა იცით მისი გარემოცვის შესახებ? Ჩვენ რასაც ვუსმენთ, გრჩება შთაბეჭდილება, რომ რაღაცნაირად დამნაშავის ძიებაც კი მიდის, რომ სამხედრო ოპერაციები ისევ ვერ სრულდება, როგორც დაგეგმილი იყო თითქოს და რაღაცა საბოტაჟს აქვს ადგილი, ხო? ესეთი გზავნილებიც არის უკვე სამთავრობო პროპაგანდისტული მედიიდანაც კი. თქვენ რა იცით მის ირგვლივ წრის შესახებ? ვინ დაწინაურდა, ვინ რაღაცნაირად ჩამოაშორეს პროცესს უფრო მეტად? Საერთოდ არის
realizmis parglebshi imaze pikri rom Putini sheizleba sakutarma garemotsvam ragatsa twalsazrisit dasajos sabolo jamshi da mati mskhvrpli gaxdes ragats esti ketili survilebits ismis khom protsesshi. Da, vy govorilite kak И се саобробдит рогорц самхуани, рогорц калбатоне. Хуен залиан втхилат саобробдит. Ме омши вар, ме аналитикоси вар да упро циникурат могахсенеб. Кахсов ткени телеархи ачонеб. Да сха дома сусап тхоебис сапчосен омтельско ханази гадайцем. Акан карле були халхи гамады. Да там ки амбобден ратман. Да сачи розам кедру операция агиаре батене рисен. Абне улдало, аре улебирен, макам саугрубне, лапаракобнен майнц рагатсас. Что это было? Рай, гоис. Это была путинская омерта. Эс, иго путинис омерта. Ну, омерта это омерта эс арис рогурц цеси думили, макам аку, кое иго эс иги овлис момцоли саубари, або овлис момцоли думилис насла. Путин ма убрал тасвара эсени сисхши мотхвара, умтки цевда ром эс арарис миси гадац хотили бара, мет айэм моканкале халхис. Эхлах теба сашинили процесси, родесацини ацно вербена, айкне. Рамухтеба. Та кегма вена, гацнайрат, асулас, кэхнидан, маграм, эс арэхэба, умагалис чиновникэпс, эс арэхэба чиновникэпс зогадат. Радган, ту бизнесмен шеудзлэ, асула, кэхнидан, чамусла, чиновник шеудзлэ, холод сасула, эс ука нагар дабрунтеба, радган, ис, ту и дабрунтеба, расмац мазга укэтеба, незикнеба, Сталин из дрои снайри, кмэдеба. Гэсмит раши, эсак, мэ Хаоба, чеми хедвиса да ткени, хедвиса ганс хаоба, ми ухедавсим ткен холна холу китхва дамеш, тет рамеш, марти рамеш ми гомарил, ткен титкоз да хооб, тацал кеу, тет маен цаган Путинс гамо хобс мадган да, мисим цели гаремоцу да, чем твис Путини да миси гаремоцу, эр тита и гивеа, эс адамиане би хедавен ахтеба, эс адамиане би арана ират, верана ират вера хехебен, мис организебас ром, мокалан Путини. Виме оропки, да хвоја моклан, дајчи ирон, да апатим рон, часу ан, сихеш рогурт, псики ура дава дам хопи адамијани, ес адамијани би, тави ати пропагандит, хедавен, ара, исени хедавен, губе пара Украина, Украина, стелеп соплео да ехмаре, ба, укве сао баре, ема за маршалис гейкма, а мукмет бис Украина, стаме мартебеш да Америка лебе, амбо ме нагац фантастик уртан хазе, самас хормузгати миллиарди долари. Как чекас, Пирули ати, слез гамо лубаше Европаше гартиене би сам хол само за ати милиарди ми ехо. Зеленски абсолютно прав. Зеленски сруле би Марталија родесет сам бобсун кој кана агдгеба, рам рогор агдгеба, татсе мули русети. Ес адам ја не бехеда ве на нас кој лапер. Се да мате есмит, ес кој лапер мате есмит, ше деке бира екнеба нас. Ес а обреби ан иртмане, да сакше тауе ан сакваре ме уголепсе, са обреби ан. Ай, ачвен не птагер кадри, шткоен рогор зијан, ес адам ја не веда усмене, нам сагем спо, там наша ја садам колелс. Ами том, шткоен ми худе бит, гами ги, трон, где са сме виткору, чем ти срулият, срулият ти рада и марте барусец, радга над сме, радга раз ми сагуреб с гарет, вим хопе би се рогор, шткоен с картуен леби, вера пресверу зам, турусец, верц. Есек, ми си гадар, че не шоглед, русец. Арвици, раше излеба, икос раунда, икос шеткому леба Путинисти наамде. Маграм, овел сач, овели сач, овели цути амбомиса, овели санкции без овели цути, аннад гулебс русит, твитус русит. Тавари китхва, рамде парадоксалу рады санда жвертися сарарис, Украина да райкнеба, рамо ува Украина. Чуен вици тро Путини, тел с Украина с окупа опация смилахтен, мица хайцойба, пехкуеш, Маши родесат герман лепсет содат мица, пехкош родесат сетит мис русе там да ми увиден. Чем да кеца брунден и са в Берлинше. Ма тунда и пикрон. Ром Украинер леп ярча увиден, Московши. А есик нева, голодным тавари. Ма тешин не там азе ча пикре бис, ма тешин не там азе лапара кис. Ме ара содесар родесат, скуэрбус исен исе тиве дам наша вебиариан, рогорич.